ეხლა უშუალოდ აი ამაზე მინდა, რომ სულ რო ნერვიულობდი, რომ ვიღაც განაწყენდებოდა ისე, რომ ჩემს ამ 7 კაპა ენას კიდე იქ მივდივარ და უნდა მათქმევინო და გეტყვი. შენი ხისტი ხასიათიდან გამომდინარე, ხისტი ხასიათი ზოგს ესმის, რომ ადამიანს ლანძღავ და ეუბნები ცუდი ხარ. არ არის ეგრე. ხო და სიმართლის თქმაში ხარ ეგ გავიგე, მაგრამ ხო მიხვდი, რომ ესეთი ვუყვარ ვარ იმათ, ვისაც ვუყვარვარ და ვინც დარჩა. ნუ აი მეგობრები, შენი მეგობრები, მაგ დათინა ნანტა, ბექა, რა ვიცი, ბევრი. ხო, იმდენი არიან. ნინი, ერთხელ რომ ირეკავ, ჩემი ქართლიზე და გოგო გაჩულებინე მაგ გაიგოს რა ქართლის და ტელეფონზე ჩემი ქართლიზე და გაჩუნდი გოგო, არავინ არ გაიგოს, სირცხვილია, ეგ მეორედ აღარ გაიმეორო, აღარ ამო. აი ნუ ჩემი ალქაჯები არიან. ნინო, შენი ადვოკატი. ეგაც მაგ ალქაჯე. ნანკა კალატოზიშვილი მე ვუთხარი, გინდა არ გინდა ალქაჯების სიაში ხარ. აი იცი რა მითხარი ეხლა რა? ნიკას ალქაჯები შევარქვი. ქართლის დედა ახსენე და უცებ ახალი კითხვა და აი ჩვენ. სპოტლაითი.